ფოთის სავაჭრო ცენტრში გაჩენილი ხანძრისგან დაზარალებულმა ერთ-ერთმა მოვაჭრემ ვენები გადაიჭრა. დაშავებული სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ ფოთის ცენტრალურ კლინიკურ საავადმყოფოში გადაიყვანა. თვითმხილველების თქმით, მოვაჭრეს დილით გაჩენილი ხანძრის შედეგად ყველაფერი დაეწვა. მან აღნიშნულ ზომას სავარაუდოდ სწორედ ამის გამო მიმართა. ფოთის სავაჭრო ცენტრში გაჩენილი ხანძრის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია. ბაზრობის ტერიტორიაზე არსებული სავაჭრო ცენტრის მოვაჭრეების ნაწილი ფიქრობს, რომ ხანძარი სპეციალურად გააჩინეს. Რამდენ წელი არ გება? მეტი არ შემიძლია დედა. სად არის რა სიმძრე? მე სიმძრე თან საიდან მოიდან ამდენი ასასები? ეს კაცები რატო აქ? ყველაფერი იქა ჩემი ორი მაღაზია ერთი. იქ მაგ რეულები ნისის და იქ მაგ ყველაფერი ვარ ვიტეთ. წაუკიდა ვიღაცამ დედა, ყველაფერი იქიშება ღამე. ხალხი ისედაც განადგურებული ვარ ისედაც და კიდევ არ აქტებ ამდენი ძახეს. პაჟარნია, პაჟარნია ყველაფერი. განადგურეს და ბოლოს კიდე იცვა გრფონაფერი. სამი მაღაზია ჩამეჭ. ხანძარი გაუჭი რა, საიდან გაჩდა არ ვიცი. გაყვანილობა ყველაფერი კარგად იყო. მთელი ღამე ბაზარი გათიშულია ღამით, შუქი არ არსაერთოდ და დაცულია ბაზარი. და ეს არის რაღაცა, ნიშნი მეზია, რამ გამოიწვია ეს, არავინ არის ისე, დაადგენენ ყველაფერს და გამოჩნდა ბოლოს.